15 დღიანი ფესტივალის კულმინაცია ღია ამფითეატრში პანკავკასიური ახალგაზრდული ორკესტრის მსოფლიოში აღიარებული ჩინელი პიანისტის იუჯა ვანგისა და ისრაელის ფილარმონიული ორკესტრის დირიჟორისა და პიანისტის ლაჰავ შანის კონცერტი შედგა. წინანდლის ფესტივალის განმავლობაში კლასიკური მუსიკის მოყვარულებმა 30 სიმფონიური, კამერული და სოლო კონცერტი მოისმინეს. ძალიან მიხარია, რომ ესეთი წარმატებით ჩაიარა ფესტივალმა. და რაც ყველაზე უფრო დიდად მახარებს, ეს არის ის, რომ ჩვენი ქვეყანა აი ამ ჩვენი რაღაც აი ამ პროცესებით, რომელიც წინანდალს იყო 16 აგვისტოს შემდეგ, ამ პროცესებმა ჩვენი ქვეყანა მოაქცია ეპიცენტრში, კლასიკური მუსიკის მოყვარულთა ყურადღების ცენტრში და დღეს უკვე თამამად შეიძლება ითქვას, რომ წინანდალის ფესტივალზე ძალიან ბევრი საუბრობს და ჩვენ მიმყოფებით ერთ-ერთ მნიშვნელოვან ასე ვთქვათ ეტაპზე. ჩვენ მოახერხეთ რომ მოვიძინეთ ყველაზე დიდი სტარები, ყველაზე დიდი ვარსკვლავები, ძალიან ბევრი ცნობილი ჟურნალისტი ჩამოვიდა და დაწერა ამ ფესტივალზე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ შევძელით და გავაყიდეთ პანკავკასიური ორკესტრი, ახალგაზრდული ორკესტრი, რომელიც არის შედგენილი ძალიან ბევრი კავკასიური ერებისგან. ეს არის მთავარი გზავნილი საქართველოდან, სამშვიდობო, საგანმანათლებლო და კულტურული. ყურადღებიანი და ფანტასტიკური მაყურებელი იყო. მიუხედავად იმისა, რომ ამინში არ გავიმართლა საღამოს, მაინც ბევრი მსმენელი მოვიდა, რამაც გაგვახარა. ორკესტრმა 100 კი არა 200 და 300%-ით გამოავლინა საკუთარი შესაძლებლობა. ისე უკრავდნენ, თითქოს ამ დაკვრაზე მათი სიცოცხლე იყო დამოკიდებული. აქაურობა ძალიან მომეწონა, დარწმუნებული ვარ, კიდევ დავბრუნდება. წინანდალში იმდენად განსაკუთრებული მუსიკალური გარემოა, რომ ეს ფესტივალი მსოფლიოში ტოპ ფესტივალებს შორის არის. წინანდლის კლასიკური მუსიკის საერთაშორისო ფესტივალი წინანდლის ისტორიულ მამულში 22 სექტემბერს დასრულდა. საკონცერტო პროგრამაში ისეთი მსოფლიოში აღიარებული ვარსკვლავები მონაწილეობდნენ, როგორებიც არიან ლიზა ბათიაშვილი, იუჯა ვანგი, თომას ჰემფსონი, სერ ანდრას შიფი და სხვები. ფესტივალის მუსიკალურმა დირექტორმა, დღევანდელობის ერთ-ერთმა ყველაზე ცნობილმა და წარმატებულმა დირიჟორმა, მაესტრო ჯან ანდრიანო ზედამ კი ორ კონცერტს უდირიჟორა. თქვამდე ძალიან მნიშვნელოვანი არის, როგორც ქვეყნისთვის, ისე მომავალი მუსიკოსი თაობისთვის და არაჩვეულებრივი არტისტები ჩამოვიდნენ ჩვენ ქვეყანაში, იმით უმეტეს კახეთში, ჩვენთვის განსაკუთრებული ორმა კი და ათმა კი დატვირთვა აქვს ამ რეგიონს. პირადად მე ძალიან დიდ მადლობას უხდი ამ ფესტივალის მესვეურებს, აი ამ ფესტივალის დაარსებისთვის, აი ამ ზღაპრული ატმოსფეროსთვის. შესანიშნავი ფესტივალი იყო, შესანიშნავი ხელოვანი ხალხით, ჯან ანდრიანოზე და ტომას ჰემფსონი, ეს ადამიანები არიან, ვისთანაც წლების განმავლობაში მიმუშავია. თქვი რომ ზოგადად საქართველოსთვის და არა მარტო საქართველოსთვის და ამ რეგიონისთვის, ჩვენი რეგიონისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ფესტივალები შეთ ასეთი დონის, იმიტომ რომ ყველაზე წარმომადგენლობითი იყო ძალიან და ვთვლი რომ ძალიან კარგი დასაწყისია. მე ულოცავ წინანდლის ფესტივალის ორგანიზატორებს უზარმაზას შრომას, გაწეულს და მიღებულ შედეგს და ძალიან მიხარია რომ აი შეიქმნა, პირველ რიგში შეიქმნა ესეთი ორკესტრი, რომელიც მოიცავს რამოდენიმე ქვეყნის მუსიკოს და რომ ასეთი მუსიკოსები გამოდიოდნენ აქ და დღეს გამოვიდა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მუსიკოსი, პიანისტი იულია ვანგი. საუკეთესო მოფიქრება მე მივესალმები ბატონ დავით საყვარელიძეს, რომ მივხვდი, რომ როდესაც თავიდანვე თქვა, რომ ასეთ ფესტივალს ვაფუძნებო, ძალიან გამეხარდა. ეს დაახლოებით ესეთი კულტურული ადგილები მეთქმულა და აი ამ 64-ში, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, აი არაჩვეულებრივია. წინანდლის ფესტივალი 25-წლიანი ისტორიის მქონე ვერბიეს მუსიკალური ფესტივალის ანალოგად იქცა. ფესტივალის ფარგლებში შეიქმნა წინანდლის ფესტივალის აკადემია, რომელმაც 22 ახალგაზრდა მუსიკოსი გაერთიანა. ხუთი კვირის განმავლობაში მასტერკლასებს და სემინარებს მათ ცნობილი უცხოელი სპეციალისტები უტარებდნენ. ამით ფესტივალი კლასიკური მუსიკის მოყვარულებს ერთი წლით დაემშვიდობა.